თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ექს-ფორვარდ რამაზ შენგელიას დღეს საბურთალოს სასაფლაოზე დაკრძალავენ. საქართველოს ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელთან გამოთხოვების ცერემონიალი თბილისის სპორტის სასახლეში 12 საათიდან დაიწყო. გასული საუკუნის 70-80-იან წლებში თბილისის დინამოს მიერ მოპოვებულ წარმატებებში რამაზ შენგელიამ დიდი წვლილი შეიტანა. იგი ორჯერ საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. შენგელია დღემდე ფეხბურთის ფედერაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი იყო. 1991 წელს ევროპის საუკეთესო ფეხბურთელებისთვის განკუთვნილი ოქროს ბურთის ნომინანტთა შორის მეშვიდე ადგილი დაიკავა.